მოგესალმებით, ჩემო ვარდგულობა, ურევლებო, მე ვარ თორინი. GMG და დღეს ჩვენ ვითამაშებთ Minecraft სრულიად ჩემ ძმასა და ჩემ მეგობართან ერთად. გამარჯობა. გამარჯობა. აბასა და ხართ? აგა ეს ერთი აქ არის. აი, თორინი ქცემო. მე ვარ გიო. მე ხარ ხალხი გამოდი. აი, ეხა მოდი აბაში მე გიო. მოდი. მე უფრო დიდი სახლი გაქვს პირველი დაუწყეს. აუ, კარებ ძმას შემდეგ ვიდეო. ბიჭო, მე ხარ სახლი ხომ ეყოფა. ეს რა დაუწყო? სამ ეგელ. აი ეს რა. აუ, გამილაგა პიტმა. მეკენ შესვაფარე ფიკო. დიო, შენი ოთახი დაუყოფილია. ხო. ჩემი მეზობლები არის. ქენი მეზობლები მოთახი. შენ აქ გიო აქ ხოლო ჩემი მეგობარი. ჩემი კლასელია. ხომ ხი ხარ ვიტო რა მეზობლები ლაპარაკო. სამხები ლაპარაკობენ, აი მე ვარ ჩემში და კლასელია. აქცენტი გაქვს რაღაცნაირი უცხო. მოგწერათ კომენტარიებში და ვიღაცა რა სიძგავს სინამდვილეში მოგობრდება. აა მოგწერათ კომენტარიებში კიდე რა ვითამაშოთ ერთად. შეიძლება Shadow Fight ვითამაშოთ. გავიგე. აუში მაუში. მე გადაღებული მაქვს აუში მაუში. როთი მე ერთად ვინ? ხო. სანს გადაღებული ხო? არა. მე გური კიდე არა. არა, არა გასწორებული. ყველა ხაბე ჩემო თახს გავაავაშენ. მე ჩემ. მე გაბრა მე უკვე წეშას ვაფხარე. შენ თახში? ხო. აა. აა. ე, ჩემო თახს რა საკეთო? დავაი აქედან ბიჩემი. ჩემია, ბრატ. აა. აა, ბოლო ჩემია. ჩემია, ჩემი კაი ხო. უბრალოდ კაი ჩემთვის უკან აკედელ საკეთო. ნაკმილი სანჩემი. ეხა ეს ჩემი არის. ბოლო არის ჩემი. ხო, უბრალოდ კაი არა, უკან აკედელს მიკეთებ მე. კიდეც მიკეთებ. ჩემი ვიკეთებ. პროსტალა. ჩემო მეგობრებო, ეხა შემალე შეიძლება შემოგვიესწროს ჩემი ძიძაშვილი საბა ვარიანტზე. გამარჯობათ მეგობრებო. ეხა გადმოიწერს. და შეიძლება შემოგვიესწროს. მოდი არა. Minecraft Minecraft studio. Ke Minecraft ჩიტერი და სხვა. ბაი. იცი. აღონკე იე. შეიძლება საბა შეიძლება მარიანტზე შეიძლება შემოვიდეს. შეიძლება თავში არხიც გაიკეთოს ვინ იცი. ხო. Minecraft ჩიტერი. დაშალეთ რა Minecraft ჩიტერი. აუ, კაი რა მე გადავედი. მოკუხა, მოკუხა. დაჭერე. Minecraft. Micro, ხო, micro. აი, პრობლემები და თმა. აი, ეს არა. აი, ეს არა, სან მიდი. არა, ბიჭო, აი ესო. მიწიხანი ჩავთი, იცი? ეს ხო. ხო. შენ მეგონა რა ხასაბს გადმოუდე? და მე შემოგიესწრები. ხო რა? ჩაყალეთ რა ჩამოგიესწრა. ხო რა რა. მე კრეატივიდან გამოვალდე ჩოლობილში შევალდე ერთმანეთში. აა მეორე ვიდეოში. ხო. შემდეგ შეიძლება მეგობრებო ზომბი აპოკალიფსის გადავიღოთ ვიდეოები. რა ზომბი შემოტევა? აა მაგაზე ხო. ხო, შეიძლება გადმოუდე. მე უკვე გადა 10000 ხო, ახლა კრიშა გადავთავ ვიდეოზე, გადავიღეთ 10000 ლაიქი. ხო. და გადავიღეთ ზომბი აპოკალიფსი. ალექსანდრე, ის არის იმას რა ქვია? საჩემ მაგრამ კარებს ვიპოვე, ეს რა ქვია კარი? მოყავზე. მოიძინე ვარ ჩემთან. აუ, მომე დაგირიცა. მეგობრებო, მე ვიპოვე ასე
ასევე ეს საველოდები. მე პრომოუჩი ეხა შიგნით ვაკრია. რა მან საკეთებს რა? მოძრა აკაუნტი დაკეთდება მანქანა და ეხა ჯვარიცი ამბავი ხო? უნდა შენ ახლები პირველად ხარ მომწესი. სამი ვერი დავა. მე არაფერი უბრალოდ. მასე ფოსეინები რო გავაკეთე. აი ეს მოდი კარები ჩამიდგით ხო? მომე ჩაგიდო და ჩამიდგა. მოდი ჩაგიდგა. ამი ჩემთან მოდი და ჩამი. აი ჩოდი. არა ჩაღარ მომე. მოდი არის გველა წავ. არა ეს წაშორ მოიცა. მე თქვენ ჩამიცით. აი მიდი ალე. სადადგი ბიჭო? სო. და განა შემოვიდე სამი კარი. გაიცი არის შენი, გაიცი. ორი კარი გვეყოფა ბიჭო. სამი რაღაცია. მე საერთოდ. აუ, აქ თომეკაზე ხარ მე. ოხ ალექსანდრია მომეკითხე. ხო, ხო, ხო. გამიცხარე რა. ხო, რომელიც შემოგდი, შეიძლება რომ ხარი. ტივი. არა, ტივი. აი, რატომაც ტიავე და ტივი რა. ახლა სუბნენი აქვს ოთახი. მას რაღაც ტივი უნდა გაეწეროს. ხო, ხო. ჩემი. არა, ბიჭო, ტივი უნდა გაგეწეროს მაქედან გამოდი. აი, აი, ეს რაღაც. ხო, ხო. თემა დაგეწეროს ტივი, ტივი. ნუ დაწეს. ხო, რა გაუბაგე ისეთი სიგნალია. აუ, ფოტო. უე, ფოტო ბლოკს რა გავაგზავნოთ ხა? ე, ბატონო. არა. ხო, ხო. ბლოკი რა გავაგზავნოთ? აი, ხო, მაგრამ შენ ციხე და არა. ხო, შენ. ხო. ხო. მე ვიყავ უკვე. მე დამწერე დიამე. აი, საწოლებს ადიო. საწოლები ციხელი როა. აა, მომე, ვიცი სადა. დაგევიყო, ვიყო, ვიყო. ციხნების თავა. ციხნების თავა. ვიცი, რომ დიდი ადეთო. ეხა უკვე შევმეგობრებო. აი, მე ჩემს საწოლებს აღარ იძინო, ახსო. ისანი წაა, ისა, ზაქა. რა უკარო ამ მასმაზე. მე ვიყო. ესენ სანა დადგა. ანუ ყველგა მიცხაი და უდო. ინა ნადგა. იმ დოამე წერება. მაგრამ ნა. აი დავდია. აი შემოვიდა ვიღაცა, აი კიდე დაიწერა. ხო, ხო, შემოჩამთან დაიწერა შემოვიდა. აა, სლიპ ღამის დრო არო. აი მე შევედი ამათ. წავ ბასეინში წავედი მეგობრებო. გას ბასეინში. ალი ჩა, ყრიში გადააფარდა ალი ჩა. აი. ბასეინში საწაი ხე. ნა, ჩემი იყო საწაი. ჩემი საწაი. საწაი და ბასეინი. ჩემი საწაი ვიჯაი. შენ ჩემ საწაი. აბა ბიჭო. ბიჭო წამოდი. მე ჩემ საწაი ორი ბასეინია. გაგი და განახო. გამდო ამ ფრინდი. და აგი აქა. აუ, ბასეინი საწაი რა. აბა სად არის? ეხა ქვემო. ფრიშაზე არის. ესა დებილო. ან ანდრეი, თუ რა უთახია ეს? ე, ესინა. მე ვარ. აუ, მე ვარ. მე რომ ხელასახი. აბა ბიჭო, მე რა თქმა უნდა იმდენად მე შეფასებია. შენ აბა მე ჯერ მე არის შენ რა ვაში, მე რა მე კიდე იგივე შემოგვიდა. მე შემოგვიდა. აუ, მე რა ლაგები აქვს. სამოდი ხა. ხა. ხა, ხა, ბასენი. სადა ალექსანდრა წაიგე. ბიჭო, სადა იყო? სადი ხომ იყო? რა გადავა.
რა პატარა ბასეინი? აო, აქ ახლა არა. ამ ხელს ახლა. ბიჭო, ამ ხელს ბასეინია. გიორგი აღიჩინე. ეთებიო. რა, იმას ახლა. მე მომაკეთო, ნუ აკეთე. ნახმარები. აქ მინდა. აი, აი ახლა. გიორგი, წყალში ჩადი, ცირამ ხელა არის. შენთან მოდია. ხო, წყალში ჩადი, ბიჭო. აი. სადა ხარ? აუ, ოა, ახლა მოდია. სახლის უკან ხო? არა ბიჭო, როგორი ზემოთ აქვს? აუ რა მხელა? როგორი? აი როგორი შეიძლება იყოს გიოგორე? შეიძლება. ვინც ამხელა არის ბიჭო? აუ, აა ეს კიდენია. აჰაი. აი ბლოკები გაჭხარე რა. აი გვერდი რა ის. აუ ჩემი საქმეა გასაშენებელი. ჩემ კონდა. მე ავაშენი. ნახვამდის.